მოგესალმებით, მოგეხსენებათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მისი ხელმძღვანელობა განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს კადრების მომზადების საკითხს. ამ თვალსაზრისით ჩვენ გვინდა ერთგვარი კარიერული სისტემის შემოღება სისტემაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში, სადაც თითოეული დაწინაურების საფეხური დამოკიდებული იქნება შესაბამის კვალიფიკაციაზე, უნარებზე და აკადემიაც ორიენტირებულია რომ მოამზადოს აი ამ საფეხურების ადეკვატურად შესაბამისი პროგრამები. დღეს ჩვენ გვინდა სიახლის შესახებ გაცნობოთ. აკადემია ახლო მომავალში იწყებს სამაგისტრო პროგრამას, რომელსაც ჰქვია საპოლიციო რეგულირების სამართალი. ეს გახლავთ საქართველოში უპრეცედენტო შემთხვევა, ასეთი დარგი არ არსებობდა აქამდე. შესაბამისად არც სამაგისტრო პროგრამა. ამ პროგრამის მსმენელებს, ვისაც უკვე წარმატებით ექნება შესაძლებლობა მისი დასრულებისა, აქვს უკვე შესაძლებლობა დასაქმდეს რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროში საშუალო რგოლის მენეჯმენტის თანამდებობაზე. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სწავლება იქნება უფასო. ასევე მინდა განსაკუთრებით რეგიონში მცხოვრები დაინტერესებული პირთათვის თქვა, რომ საერთო საცხოვრებლით ისარგებლებენ ასევე უფასოდ, კვებაც იქნება უფასო ერთჯერადი. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რომელიც მთავრობამ აიღო ჩვენი სისტემის მიმართ და აკადემიასთან განსაკუთრებით, როდესაც აკადემიას მიენიჭა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსი. მომავალი წლიდან, 2015 წლიდან ამოქმედდება საბაკალავრო პროგრამაც და თლიანობაში უკვე აკადემიაში იქნება სწორედ აი ამ კარიერული წინსვლის პრინციპიდან გამომდინარე სამი საფეხური: ერთი პროფესიული მომზადების, მეორე საბაკალავრო და მესამე სამაგისტრო პროგრამა. დამატებით მინდა ასევე გაუწყოთ, რომ სამაგისტრო პროგრამაზე ჩარიცხვის შესაძლებლობა ექნებათ იმ მსურველებს, ვისაც აქვს უკვე საბაკალავრო პროგრამა სამართალმცოდნეობაში გავლილი. წარმატებით და შესაბამისად მხოლოდ მათ აქვთ შესაძლებლობა შერჩევის პროცედურების კვალობაზე სამაგისტრო პროგრამის გავლისა ჩვენი აკადემიის ფარგლებში. დანიშნულება რა ხდება ჩვენ სტამბას? მოგეხსენებათ, ჩვენ ყავს პროფესორ მასწავლებლებ. ეს სტამბა გამოადგება არამარტო ჩვენს პროფესორ მასწავლებლებს, არამედ ის იყო ჩვენთან აკადემიაში. ერთ-ერთი ინტენსიურად ვიმენებ და ამ შემთხვევაში ხდება იმიტაცია სასამართლო პროცესის. ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ კომპიუტერულ აუდიტორიაში, აკადემიაში არის 9 ესეფი აუდიტორია. ზუსტად ესეთ ფორმატს უფრო ითმენ სპეციალური პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსს. ეს განმეორებული ერთი და იგივე ადამიანი, ანუ ბუნებრივია სასწავლო დანიშნულებით. ჩვენთანაც ვასწავლით ზუსტად იგივე პროგრამას, რაც ხდება რეალურად საკონტროლო გამშვებ პუნქტებს. მოქალაქეები და სხვა ქვეყნის მოქალაქეები ვარეგისტრირებ ჩვენ სამუშაო პროგრამაში. ის არ იქნება მონაწილე ამ პროცესში, სამის პროცესში საკმაოდ მაურიანია. მოგეხსენებათ, ადამიანი როგორი ზურგით არის, არ შეიძლება მასზე მოწელებული ეს სასრული არის. არის ლოგი სიმფა. წინააღმდეგ შემთხვევა შეიძლება გავუწეროთ წინააღმდეგ უბედურებაში და ბუნებრივია თუ გინდა ჩვენ ოთხა აღნიშნული პროგრამა წარმოადგენს სიახლეს სამართლის სფეროში მთლიანად. ეს არის ფაქტიურად სამართლის ახალი დარგი, რომელიც ორიენტირებულია მეტწილად პრევენციაზე. თვითონ პროგრამა თავის მხრივ არის ძალიან საინტერესო. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს მთელი რიგი სიახლეები იმ სტუდენტებისათვის, ვინც ისურვებს ჩვენთან აღნიშნულ პროგრამაზე სწავლას. ეს არის ის, რომ პროგრამა იქნება უფასო. გარდა ამისა, სტუდენტებისათვის, რომლებიც იქნებიან რეგიონიდან, საერთო საცხოვრებელი იქნება უფასო.
ამავდროულად ჩვენ თავზობთ ერთჯერად უფასო კვებას და პლუს ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმების პერსპექტივა აღნიშნული კუთხით მათ ექნება დასაქმების რეალური შანსი. გარდა ამისა მნიშვნელოვანია რომ აღნიშნული პროგრამა იძლევა საშუალებას მომამზადოთ თანამშრომლები, რომლებიც სამომავლოდ დაიკავებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში საპოლიციო მიმართულებით საშუალო მენეჯერული, ასე ვთქვათ, საშუალო მენეჯერულ პოზიციებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია და სამაგისტრო სკოლა უზრუნველყოფს მაღალკვალიფიციური კადრების მომზადებას. პროგრამა ითვალისწინებს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ მეცადინეობებს, რაც საშუალებას მისცემს ჩვენ სტუდენტებს განსხვავდებოდეს სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებისგან. თავარი ამ პროგრამაში გახლავთ ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემია უზრუნველყოფს ისეთი სპეციალობების სწავლებას, რომელიც არც ერთ უმაღლეს სასწავლებელს არ გააჩნია. ამაში მოიაზრება როგორც ტაქტიკური, ასევე ტექნიკური ხასიათის სასწავლო კურსი, ასევე ისეთი კურსები, რომელიც მოიცავს ნახევრად გასაიდუმლოებულ მასალებს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისათვის.